და უკვე პირდაპირ ხაზია თეა წოლუკიანი ქუთაისიდან დავიწყო თავიდან თეა საღამომშვიდობისა თეა თეა საღამომშვიდობისა ძალიან დიდი მადლობა რომ რთული დღის შემდეგ შეძენით ჩვენთან ჩართვა როგორც ხედავ მარტო არ ახარ შესაბამისად იმედი მაქვს რომ დღევანდელი დაკვირვები დაპატიმრებების გარეშე დასრულდა დღეს იყო მეორე დღე დაკითხების. თქვენ იცით, რომ გუშინდელი დღე ყველაზე მძიმე დღე იყო იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ახალგაზრდული, ასე ვთქვათ, აქტივისტების სამი წევრი მათი საქმე წინასწარი დაკავებით პატიმრობით დამთავრდა. აქედან გარდა ამისა, თვითონ კოალიციას მოუწია მათ მიმართ სანქციის გამოყენება, რადგან ისინი აშკარად წესდების საწინააღმდეგოდ მოქმედებდნენ. და რაც აგრეთვე სამწუხაროა, მათი შემთხვევა გამოიყენა ხელისუფლებამ იმისთვის, რომ გაეგრძელებინა ჩვენი მხარდამჭერების და ახალგაზრდული ორგანიზაციების წევრების დაბარება, დაკითხვა. მთლიანად დაკითხულია გუშინ წინ ღამე, გუშინ და დღეს 23 პირი იმ სამი დაკავებულის გარდა. ჩემთან ერთად არიან ერთი მხარდამჭერი, იოსებ ბერქომაიშვილი, რომელიც არის მხარდამჭერი ქართული კოალიციის და აგრეთვე ჩემთან ერთად არის კობა ცერცვაძე, რომელიც არის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრი. ესენი არიან პირები, რომლებიც 63 კაციდან კაცს შორის იქნენ დაკითხულნი ორჯერ სხვათა შორის. ეს არის ორი გამონაკლისი შემთხვევა, როდესაც ერთი პირი ორჯერ დაიკითხა. ისინი დაკითხა დღეს ქუთაისის ქალაქის სამართველოს დეტექტივ გამომძიებლებმა და როგორც მოწმის სტატუსით იქნა დაბარებული, აგრეთვე მოწმის სტატუსით გათავისუფლდნენ, რადგან ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ არც ერთი ჩვენი ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრი, არც ერთი ჩვენი მხარდამჭერი და არც ერთი ზოგადად ჩვენი კოალიციის აქტივისტი, რომელი რგოლიც არ უნდა იყოს ეს პარტიებში, არავითარ შემთხვევაში არ ღებულობს იმ ინსტრუქციებს, რომლის თანახმადაც თვითონ ქართული ოცნება უნდა იყოს მატერიალური დაპირება, ან რაღაცა წვრილმანი მატერიალური ხასიათის ნივთი. ქართული ოცნება ჩვენ ვიცით სხვა რამეა, ეს არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, უფასო ჯანდაცვა, თავისუფალი სასამართლო, თავისუფალი მედია და რამდენი რამ ჩამოთვალო ყველაფერი ის, რაც ქართველებს გვაქვს ოცნებად და ვერ ავისრულეთ აქამდე, მაგრამ ეს ოცნება აუცილებლად ახდება. თეა, მე ვხედავ, რომ თქვენ პოლიციის შენობის წინ გახართ, თუ არის კიდე ვინმე დარჩენილი? თეა, ასეთი შთაბეჭდილება დარჩება? თეა, უკაცრავად მე ვხედავ, რომ თქვენ ქუთაისში პოლიციის შენობის წინ გახართ, თუ არის ვინმე დარჩენილი კიდე შენობაში? ბოლო ადამიანი გამოვიდა, ჩვენ ვართ ერთ-ერთი პოლიციის შენობის წინ იკეას ქუჩაზე. ბოლო ადამიანი გამოვიდა სულ 3 წუთის წინ დაკითხვიდან, ყველაფერი მშვიდობიანად დამთავრდა. დღეს არც ერთი დაკითხული და არ დარჩენილა პოლიციის ხელში, ყველა არის თავისუფალი და ამორჩემს გვერდით მდგომ ახალგაზრდას რომ შეხედავს, დარწმუნდებით რომ მათ არაფერი ეტყობა ჩეშინებული, სიზინი პირიქით ნაპერწკლებს ყრიან თვალებიდან, ყველა არის მზად 10 ივნისისათვის. 10 ივნისი აუცილებლად შედგება ქუთაისში და ხელისუფლებამ დაუცვა მწარე შეცდომა, რომ ბადე ფართოდ გადააგდო თავისი რეპრესიის და დაუპირისპირდა ნაციონალური მოძრაობა ახალ თაობას. ეს უფრო მეტ ხალხს მოიყვანს 10 ივნის შეკრების ადგილას 18 საათზე და ხელისუფლება დაინახავს, რომ ჩვენ გათითოკაცებულები კი არა ვართ ქართველები, ჩვენ ბევრი ვართ და ჩვენ გვინდა სამართლიანი და თავისუფალი საქართველო. ძალიან დიდი მადლობა, თეა წულუკიანი გვერთობოდა ქუთაისიდან. გადმოდივართ სტუდიაში, სადაც ქართული ოცნების პრესპიკერი მაია ფანჯიკიძე იმყოფება საღამომშვიდობის და ქალავტონომია. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ცოტა უხერხული კითხვით უნდა დავიწყო და ამისთვის მოდის ვეხდი. დღეს მთელი დღე Facebook-ში, რომელიც თქვათ, ეს ინფორმაციის თავი წყარო გახდა ჩვენი ხელისუფლების ხელში, ძალიან აქტიურად მიდიოდა იმ სამი ახალგაზრდის საკითხის განხილვა, რომელიც დააპატიმრეს. და ძირითადი კომენტარები, რა თქმა უნდა, ეხებოდა იმას, რა განცხადებების მათ გააკეთეს, თუმცა იყო საკმაოდ კრიტიკული შენიშვნები ქართული ოცნების მიმართ, რომ მათ ესე შუაგზაში მიატოვეს ახალგაზრდები. თუმცა იყო მეორე მოსაზრებაც, რომ ეს ადამიანები იყვნენ მოსყიდულები ხელისუფლების მიერ და სპეციალურად ჩაიდინეს ეს საქციელი. რა მოხდა რეალურად და თ
თქვენ როგორ ახსნით იმას? გამარჯობათ, პირველ რიგში მოგესალმებით. პირველად ვარ თქვენ სტუდიაში და დიდი მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად ძალიან სამწუხარო ფაქტი მოხდა. ჩვენ ყველანი ამას ძალიან განვიცდით. ეს არის არამარტო ადამიანური განცდა, არამედ საქმიდან გამომდინარე ძალიან ცუდია ის, რაც მოხდა. ჩვენ ჯერჯერობით გადაჭრით ვერ ვიტყვით იმას, თუ რა მოხდა. რასაკვირველია, გარკვეული მოსაზრებები, გარკვეული ეჭვები ამის შესახებ გვაქვს, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ამ ახალგაზრდებს ჩატარებული ჰქონდათ ინსტრუქტაჟი ჩვენგან, მათ ყველამ ძალიან კარგად იცოდნენ, რა იყო იმ ბარათების დანიშნულება. ეს ბარათები ჩვენ პირველად არ გამოგვიყენებია ქუთაისში, ისინი თბილისში გამოვიყენეთ. ამის შესახებ ჩვენ არაერთხელ ვილაპარაკეთ, შემდეგ მე ვრცელი ინტერვიუც მივეცი ამ ბარათების შესახებ, იმიტომ რომ გაჩნდა ბევრი კითხვა, რატო იყო, როგორ ვაპირებდით ამ ოცნებების შესრულებას. მე სადღაც ვთქვი, რომ ჩვენ ოცნებებს შევასრულებთ არჩევნების მერე, მაგრამ არის ოცნებები, რომლებიც შეიძლება მანამდე შევასრულოთ. მატერიალური ოცნებების შესრულებაზე საერთოდ არის საუბარი. არასოდეს ამაზე ლაპარაკი არ ყოფილა, ლაპარაკი იყო იმაზე. მატერიალური ოცნებების ასრულება შეიძლება იმითი, რომ ხალხს მისცე სამუშაო, ხალხს შეუქმნა ცხოვრების ნორმალური პირობები, ისეთი, რომ მათ შეეძლოს თავიანთი მატერიალური მოხმობილებების ჩუქება პირობითად, არამედ სამსახურის მიცემა, რომელსაც იგი მიიღებს ხელფას და შეეძლება შეიძინოს მაცივარი იქნება, ეს თუ სხვა რამ. ამაზე იყო ლაპარაკი და როდესაც მე მკითხეს, რომ მაინც რა ოცნებების ასრულებას დაპირდით, ოღონდ ეს მანამდე იყო არჩევნებამდეო, მე ვუთხარი, რომ აი 27 მაისის აქცია იყო ოცნების ასრულება ძალიან ბევრისთვის, მათ შორის ჩემთვისაც, იმიტომ რომ არავინ არელოდა მათ შორის, ვინც ამ კითხვას სვამდა, რომ ამდენი ხალხი გამოვიდოდა 27-ში თბილისის ქუჩებში და რაც მთავარია, ეს ყველაფერი ასე ორგანიზებულად და კარგად ჩაივლიდა. დაუბრუნდეთ ახლა ისევ იმერეთის რეგიონს. ჯერ მაინც ვიტყვი ორ სიტყვას თქვენი შეკითხვის პასუხად. ჩვენ ჯერჯერობით ზუსტად არ ვიცით რა მოხდა და როგორ მოხდა, იმიტომ ჩვენ არ გვქონდა ამ ახალგაზრდებთან ვრცელი საუბრის საშუალება, მაგრამ ის ზომები, რაც ჩვენ მივიღეთ, იყო ერთის მხრივ სწორი და მეორის მხრივ ჩვენ იქვე განვაცხადეთ, რომ ჩვენ ამ ახალგაზრდებს არ დავტოვებთ, თქვენ ახლა ქონდა ჩართო აქ ალბათონ თიასთან, რომელიც იმ წუთას წავიდა ქუთაისში, სწორედ იმიტომ, რომ დაიცვას ეს ახალგაზრდები და ჩვენ თქვით, რომ ეს ახალგაზრდები არ იქნებიან ჩვენი ზრუნვის გარეშე. ანუ ისინი აღარ არიან პარტიის წევრები, მაგრამ ჩვენ ვაძე პასუხისგებლობას მოიცავს. ყველას უფლება უნდა იყოს დაცული და მათ შორის მათი პირველ რიგში ჩვენი მხრიდან, ვინც ჩვენ გამო თუ ჩვენთან დაკავშირებული საქმის გამო აღმოჩნდა იქ, სადაც ახლა არიან. მე მგონი ამით ეს ამბავი გამოწურულია მეტნაკლებად. მინდა დაუბრუნდე იმერეთის რეგიონს. დღეს თითქმის განმავლობაში მოდის შემაშფოთებელი ინფორმაცია იმერეთიდან. საუბარი არის 23 კაცის დაკითხვაზე. ბევრი ადამიანის დაბარებაზე მოწმის სახით. საუბარი არის იმაზე, რომ ინფოცხრას ძღოლი გალახა იქ ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენელმა. პრინციპში მე არ მინახე შეფასება გავაკეთო პოლიტიკური, მაგრამ აშკარად დიდი ზეწოლა და წნეხია იმერეთში. ეს უკავშირდება 10 ივნისის აქციას. რასაკვირველია. ხელისუფლების აგონია გამოიწვია იმან, რაც ერთხელ უკვე ვთქვი დღეს, ეს იყო 27 მაისი. და 27 მაისის ორმა ფაქტორმა, ერთი იყო ის, რომ ყველაფერმა ჩაიარა ძალიან მშვიდობიანად, ხალხი იყო ძალიან კარგ ხასიათზე, ამაღლებული განწყობით დატოვეს თბილისის ქუჩები, და მეორე იმან, რომ რაოდენობა იყო ისეთი, რომ იყო შთამბეჭდავი არამხოლოდ ჩვენთვის, ორგანიზატორებისთვის, არამედ აბსოლუტურად ყველასთვის, და პირველ რიგში რასაკვირველია ხელისუფლებისთვის, რომელიც ამ ორმა ფაქტორმა ძალიან შეაშინა. ამის რეაქცია არის სწორედ ის ყველაფერი, რაც ახლა ხდება ქუთაისში. თქვენ იცით, რომ ჩვენ ბევრი ხელოვნური ბარიერი შეგვიქმნეს იმისთვის, რომ აქცია ვერ ჩაგვეტარებინა, გახსოვთ დისკუსია თარიღზე, გახსოვთ დისკუსია ადგილზე, ამაზე ახლა მე ვცლად აღარ შევჩერდები. ბოლო-ბოლო გადაწყდა და ჩვენ უკვე დიდი ხანია ვაცხადებთ, რომ ეს მოხდება 10-ში, 6 საათზე ქუთაისის სხვა მოედანზე, დავით აღმაშენებლის ძეგლის მიმდებარე ტერიტორიაზე, და რადგანაც ხელისუფლება სამართლიანად უნდა აღნიშნო, აქვს იმისი შიში, რომ ქუთაისშიც იქნება ისეთივე მასშტაბური აქცია, როგორც იყო თბილისში, რასაკვირველია ქალაქების მასშტაბების გათვალისწინებით, ამიტომ ისინი ყველა ღონეს ცდილობენ, რომ ჩვენი მომხრეები დააშინონ, ჩვენ ხელოვნური ბარიერები შეგვიქმნან ისევე, და როგორმე მიაღწიონ იმას, რომ ქუთაისის აქცია არ იყოს ისეთი, როგორც იყო თბილისის. ქალწონმაია, არსებობს ესეთი მოსაზრება, პირდაპირ არის ნათქვამი, თქვენს განცხადებაშიც არის ეს, და დავით უსუფაშვილმა გაახმოვანა ეს, თითქოს მან გააფრთხილა კიდევაც ქალბატონი კლინტონი, მისი საქართველოს ვიზიტის დროს, რომ მისი წასვლის შემდეგ ხელისუფლება გადავა ისეთ პირდაპირ უშუალო ტერორზე ოპოზიციის მიმართ. ანუ თქვენ ელოდით ესეთ განვითარებას მოვლენების, თუ ეს... იცით რა, ქალბატონი კლინტონის ვიზიტი რამდენად არის ამ რეპრესიების და მათი
უსუსური მცდელობის დამაჩქარებელი ან შემაფრკოლებელი, ამაზე ახლა მე არ მინდა ლაპარაკი, მაგრამ მე მაინც მიმაჩნია, რომ მაინც 27 მაისის აქცია არის გამომწვევი ყველაფერი მისა. თუმცა საუბარი მიდის იმაზეც, რომ აი კლინტონმა მწვანე შუქი აუნთო სააკაშვილს, მისი ვიზიტი გარკვეული ერთი მხარე ასე აფასებს და იმიტომაც იქცევა ისე, როგორც იქცევა. არა მგონია ამას, მე არ ვიცი რომელ დიპლომატიურ ენაზე რა უნდა ეთქვა კლინტონ სააკაშვილისთვის, რომ მას მისცემოდა ამისი საშუალება. არა, ერთ-ერთი საუბრობს და შეიძლება დიპლომატიურ ენაზე. კი, მართალი ძანდებით, მაგრამ მაინც რაც არ უნდა ერთ-ერთზე საუბრობდეს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი, მას არასოდეს არ ავიწყდება იგი ვინ არის და ენა მაინც არის დიპლომატიური. ოღონდ რა თქმა უნდა, მერე კარგ მთქმელს კარგი გამგებიც სჭირდება. დღეს უკვე პრესაშიც დაიწერა, რომ პრინციპში შესაძლოა, რომ პროცესები ისე გამიტარდეს, რომ ქართულს ნება საერთოდ არ მიეცეს არჩევნებში მონაწილეობის უფლება. ანუ ძალიან დიდი ჩამონათვალია, რომ თქვენ ჩემზე კარგად იცით, რა ბრალდებები წაგიღენეს თქვენ, თქვა იგივე ბიძინა ივანიშვილს. არის დაკითხვები მოჭიდავეების, ამბავი, ცნობილი ამბავი, პლაკატების ჩამოხევა ქუთაისში, გვაქვს ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ სასამართლოში გადაცემული სამართალ დარღვევათა ოქმი, რომლის თუ სასამართლო დააკმაყოფილებს ამას, შეიძლება 75 თუ 150 მილიონი ლარი დაჯარები. ხო, სხვადასხვა რიცხვები სახელდება. საუბარი არის, რომ ფონდი ქართუ და ასოციაცია ატუს დოკუმენტების განხილვა უნდა დაიწყონ უკვე. ანუ არის ამის საფრთხე, რომ არ მოხსნეს საშუალება მიიღოთ მონაწილეობა არჩევნებში. იცით რა, გარკვეულწილად რა საკურველია, არის მცდელობა იმისი, რომ ჩვენი წინასაარჩევნო კამპანია შეიზღუდოს. წინასაარჩევნო კამპანიას ძალიან ბევრი რამე საჭიროება, ეს ყველასთვის კარგად არის ცნობილი. და მაშინ, როდესაც ხელისუფლებას აქვს ადმინისტრაციული რესურსი, რომელსაც ურცხვათ იყენებს, უკვე ძალიან დიდი ხანია და ამას გამოიყენებს კიდევ უფრო ინტენსიურად, რაც უფრო მოახლოვდება არჩევნები, მოწინააღმდეგეს უსპობს აბსოლუტურად ყველა ლეგალურ გზას, რომ კონდეს დაფინანსება და რაღაცნაირად შეეძლოს პროცესების მართვა. ეს იწყება ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევის ფაქტით და გრძელდება დღემდე ყველა იმ ფაქტით, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ. შუაში არის კიდე ბანკის ამბავი, შუაში არის კიდე ჩვენი ოფისის ამბავი, სადაც ძალიან დიდხანს ჩვენ შესვლა არ შეგვეძლო. ეხლაც ისეთ პირობებში ვმუშაობ. იზღობე არ მოუხსნიათ. იზღობე რასაკვირველია, არ მოუხსნიათ. შენობაში კიდევ არიან გამაგრებულები, სრულიად საეჭვო წარმოშობის პირები, რომლებიც არც თავისით მიდიან და არც პატრული მოდის, რომ ისინი იქიდან გააძევოს არალეგალურად შეჭრილი ხალხი. ეს ყველაფერი არის მიმართული იქით, რომ ჩვენ შეგვიშალონ ხელი წინასაარჩევნო კამპანიაში. თლათ არჩევნებში მონაწილეობის უფლების აღკვეთას ისინი რასაკვირველია ვერ შეძლებენ. თუ ეს ყველა და ესე ვთქვათ ბრალდება დამტკიცდა და დანაშაულად იქცა, მაშინ დიდი შანსია, რომ აქ იგრძელონ კიდე საქმეს. მე არ ამგონია, რომ მათ ეს გაბედონ, იმიტომ რომ მაშინ ეს იქნება ყველა იმ პირობის დარღვევა, რაც მათ მიცემული აქვს საერთაშორისო თანამეგობრობისათვის. ზეწოლა საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან სწორედ იყო ის, რომ უნდა შეიქმნას თანაბარი სათამაშო პირობები იმისათვის, რომ კონკურენტ შეეძლოს თავისი საარჩევნო კამპანიის ჩატარება. მაგრამ აქ არ არის საუბარი კონკურენტისთვის ხელის შეშლაზე. აქ არის საუბარი დანაშაულის აღკვეთაზე. ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ ეს არის ყველაფერი ხელოვნური, ყველაფერი არის არალეგალური. მაგალითად, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, პოლიტიკურმა პარტიამ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო მიიღო კონტროლის პალატისგან წერილი, სადაც მას პასუხი მოეთხოვება იმის გამო, რომ ვითომდა მან ისარგებლა ერთი ფირმის მენეჯმენტ სერვისი, ქვია იმ ფირმის მომსახურებით. იმ დროისათვის, როდესაც ეს პოლიტიკური პარტია საერთოდ შექმნილი არ იყო, იგი შეიქმნა 21 აპრილს და დარეგისტრირდა 7 მაისს, ხოლო ის მომსახურება, რასაც იმ წერილშია ლაპარაკი, არის განხორციელებული რამდენიმე თვით ადრე. აქედან გამომდინარე, რასაკვირველია, ყველანაირ აბსურდს ჩვენ ველოდებით, მაგრამ მაინც იმედი გვაქვს, რომ საბოლოო ჯამში თქვენ ხართ ახლა ჭიდილში სახელმწიფოსთან, სახელმწიფო აპარატთან მთლიანობაში. აქ რო იყოს ორ პარტია შორის ჭიდილი, ეს მეტნაკლებად შეიძლება რაღაცნაირად გადაილახოს. სახელმწიფოს წინააღმდეგ ბრძოლა ძალიან რთულია. საქართველოში სამწუხაროდ ახლა ეს არ არის მარტო ჩემი აზრი, ხო, მართველი პარტია და სახელმწიფო არის გაიგივებული ტერმინები. რა ძალა გაქვთ, რა საშუალება გაქვთ, რომ სახელმწიფოს დაუპირისპირდეთ? ჩვენი ზალა არის ხალხი ბატონო გოგი და ქუთაისში. როდესაც ეს ხალხი კიდევ ერთხელ დაანახებს ამ ხელისუფლებას, თუ რამდენია ჩვენი მხარდამჭერი და როგორი გულანთებულია ეს ხალხი, ეს არის ყველაზე დიდი ძალა. ჯერათ რომ მთელი ამ სერიის დაშინების სერიის შემდეგ ხალხი მაინც გაბედოს ქუთაისში და გამო. რამდენადაც მე ვიცი, თქვენი პლაკატები ძალიან ჩამოხეულია მთელ ქუთაისში. რაც უფრო მეც ჩამოხევენ, მით უფრო მეტი ხალხი მოვა. ამაში მე ვარ დარწმუნებული. ძალიან დიდი მადლობა. ვნახოთ, აღდგომა და ხვალო 10 ივნისის ორ დღის შემდეგ არის. დიდი მადლობა. მაია ფანჯიკიძე ქართული ოცნების პრესპიკერი იყო. მატრიცის